მოგესალმებით TV და ინტერნეტ მაყურებლებო, ეს არის კრიპტო ბაზარი 12 საათსა არა და ცოტა მერე. ყოველ დღე შაბათკვირის გარდა ჩვენ გავდივართ გირჩი TV-ს ეთერში და ასევე შეგვიძლიათ მოგუზებნოთ Facebook-ზე და YouTube-ზეც. ახლა კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია კრიპტალი. მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო ქართული და უკვე საერთაშორისო ბირჟა. მოკლედ ამ დღეების მოძრაობა ძალიან კარგი იყო როგორც ბიტკოინში, ასევე რამოდენიმე ალტკოინში. ეს ალტკოინები ჩვენს მიერ და ბიჭების მიერ ბევრჯერ იქნა განხილული გადაცემებში და ჯგუფებში. ახლა კი ერთი სიტყვით შევხედოთ ბიტკოინს, რა შვება დღეის მონაცემებით და შემდგომ შემოგთავაზებთ რამოდენიმე სიახლეებს. ახლა გამოგიჩნდებათ ეკრანზე ესეთი რაღაც. მოკლედ როის ძირითადი წინააღმდეგობა ზონა, რაც ჰქონდა გასარღვევი, იყო ეს არეალი. ამ არეალის გარღვევა მარტივად, ნუ მარტივად არა, რამოდენიმე კვირა კი მოუნდით, მაგრამ საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არეალი გავარღვიეთ რამოდენიმე მცდელობის შემდგომ. მეოთხე მცდელობაზე უკვე წარმატებული აღმოჩნდა ეს ყველაფერი. ეხლა რამოდენიმე აზრი არსებობს იმის შესახებ, თუ რა მოძრაობა შეიძლება იყოს ბიტკოინზე, მაგრამ მაინც რა არის ის მოძრაობა, რაც ყველასთვის სასურველია ხოლმე? კი, შეიძლება ყველანი ვჩქარობთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად ვიშოვოთ ფული, ან რაც შეიძლება სწრაფად გაიზარდოს აქტივი, მაგრამ ნებისმიერი აღმასვლა სასურველია მცირე კორექციით გამოირჩეოდეს და შემდგომ უფრო თავდაჯერებული აღმასვლა კონტეს, ხომ? ერთ-ერთი სცენარი შეიძლება იყოს ეს, ან მეორე განწირული სცენარი, რომელიც რაღაცა ძალებით მიუახლოვდება ნიშნულს და შემდგომ მაგნიშნულიდან უფრო დაბლა დაიწყებს სიარულს. ეხლა უფრო ვრცელი სურათი ვნახოთ და ერთ საინტერესო ინდიკატორი არ არის, უბრალოდ ჩაშლილი მოცულობის მაჩვენებელი. ამას აგიხსნით, ერთ საინტერესო ხელსაწყოა ისეთი, რასაც არც თუ ისე იშვიათად ვიყენებ ხოლმე და გვაკვირდები ამა თუ იმ არეალში ყველაზე დიდი მოცულობა აქტივის სად გაიცვალა ბიტკოინთან მიმართებაში. ანუ ეს გვიჩვენებს, რომ აი აქ არის ყველაზე დიდი მოცულობა ყიდვა-გაყიდვების დაახლოებით ამ ზონაში. ბუნებრივია, თუ ჩვენ გარდა ჩვენი ტექნიკური ანალიზისა ჩამოვცდებით რაღაცა ფასებს, სასურველი იქნება ეს ზონა დავიჭიროთ და აქვე განახებთ საინტერესო ზონას, რაც აღმასვლის პერიოდში, ანუ აღმასვლის პერიოდში სად გაიცვალა დიდი ოდენობით თანხა და ჩვენ ვნახავთ, რომ დაახლოებით იმ ფასამდე ვართ მისული, რაზეც იყო საუბარი. ეს შეიძლება ჩვენი მოკლე დროის წინააღმდეგობა იყოს არა მხოლოდ ტექნიკური ანალიზით აქ რაც შანს, არამედ მოცულობებზე დაკვირვებით, ხო? ეს ჩამოვიტანო თქვევით. და ეს შეიძლება მოვიაზროთ დაბრუნებისას, თუ მოხდება რაღაცა რეტესტი თუ მოხდება, ამ რეტესტზე მინიმუმ აქ ჩემთვის სასურველი იქნება აქედან წასვლა, ან უბრალოდ რასაც ვხედავთ ხოლმე, რაც თვალნათლივი არის, იმ ადგილიდან გადასვლა, ხო? აქვე კიდე ერთ რაღაცას გაჩვენებთ საინტერესოს, ფაინანსის ბიტკოინის მონაცემებს, რა თქმა უნდა. და ის, რაზეც ჰქონდა ხოლმე საუბარი, ახლა აქედან 2017 წლის აგვისტოდან დღემდე ყველაზე დიდი მოცულობა გაიცვალა ამ ფასის არეალში. ეს ფასი ფაქტობრივად აქ არც კი ჩანს, ხო? იმ დონემდე მცირე არეალია. განახებთ ისევ ერთვიანს და უბრუნდეთ, მოდით. ხო, აი ეს ფასი. და ეს ფასი ყველა ლოგიკაში ჯდებოდა, რაც წინა
ბულრანებს ახასიადებდა ხოლმე, ერთ-ერთი ლოგიკა გქონდა რა. ну, ძინა მონაცემებიც ესე არის და ამ მონაცემებიც. ყველაზე მაღალი წერტილიდან 84-85%-იანი კლება. აქაც რომ დავტოვოთ ეს ხაზი და გადავამოწმოთ თუ ის, ამიტომ იყოს აფხული, ერთ-ერთი გადამწყვეტი 86%-იანი კლება იქნებოდა დაახლოებით ამ არეალზე, ხო? ამიტომ იყოს ზაფხულის ბრძოლა გადამწყვეტი და ზაფხულში რაც მოხდა იმან, ასე ვთქვათ, განაპირობა, განგრძობა იმ პროცესების, თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ როგორც კი ავწდით 20000, როგორც კი ავწდით 10000, უკვე ის მოცულობები არ არის, რაც 20-20-ის დასაწყისში გქონდა, რაც bull market-ის დასაწყისში იყო, ხო? ესეც უნდა გავითვალისწინოთ და უნდა ვაღიაროთ ის, რომ ბაზრიდან გასულია მოცულობა და თქვენ შეიძლება იკითხოთ ფასი როგორ იმატებს, ხო? ბაზრიდან როცა მოცულობა გადის, გამყიდველები ჯერ არ აქტიურობენ და ახალ მყიდველებს უშვებენ, ხო? ეს ლოგიკა უნდა გავითავისოთ და უნდა გავიაზროთ თუ რატომ არ გვაქვს რაღაცა ისეთივე მოცულობა თუ ფასი ესე პროპორციულად იმატებს, ხო? ჯერ ვისაც გასაყიდი აქვს, ჯერჯერობით ან ესეთ პერიოდებში ყიდის, ან კიდევ ელოდება რაღაც აღმასვლას, ხო? აი ამ ლოგიკას უნდა დაუკვირდეთ და უნდა დაუკვირდეთ იმას, რომ რაღაცა მარტო არისდება ეს აქტივები. ძალიან ბევრი ალტკოინი იყო. აი ერთ-ერთი მინდა ვნახო მაინც აქსი, რადგან დღეს აქსის ასენდი ვნახოთ ჯერ. სენზეც ვისაუბრებთ და აქსიზეც ორ სიტყვას გეტყვით. სენთან მიმართებაში რა მოძრაობები იყო? ესენი წავშალოთ ყველაფერი, ხო? ა ფაქტობრივად რაღაცა უხეში ტრენდი რაც შეიძლება ყოფილიყო, ის ჯერჯერობით ეხლა ტყდება, შეიძლება ეხლაც წავიდეთ რაღაცა დატესტვაზე. აქვე გასათვალისწინებელია სენთთან ის ფაქტი. ლოგიკურად მივყვეთ ესეთ რაღაცას. ჩვენ როდესაც სენდბოქსში მოკლედ, სენდბოქსში დაიწყო ახალი, დაიწყო რა უკვე თავდება და ჩვენ გადაცემაში ვისაუბრეთ, როცა დაწყებული იყო ეს 3 დღე თუ 4-ის დღე იყო გასული დაწყებიდან. ალფა სეზონ 2 ჩაირთო, რომელიც დამთავრდება 31 მარტს და ეს ალფა 2 სეზონი რაში მდგომარეობს? კონკრეტული ადგილები, კიდევ ერთხელ გამიმეორებთ, კონკრეტული ადგილები გაიხსნება სენდისთვის, სენდის მოთამაშეებისთვის. ყველა შეგვიძლია ვითამაშოთ და ვინც ითამაშებდა და შეასრულებდა გარკვეულ ქვესტებს, შემდგომ მიიღებდა რაღაცა ბილეთებს, ხო? ჩვენ მე გავლილი მაქვს ყველა ეს ბილეთი, სამწუხაროდ არ მაქვს ალფა ფასი და აი ეს არის მნიშვნელოვანი, ალფა ფასის ფასი თავის დროზე იყო $1000-იც კი და ეხლა კი აი ნახეთ 3298 ეთერიუმიდან გამომდინარე და ისედაც ეთერიუმშივეც ჰქონდა ჩვენ ფასდაკლება დაახლოებით, ხო, აი საშუალო ფასი არის 0.71 ეთერიუმი. აქ ამ კურსით რასაც ვიღებთ, აქ ვიღებთ 1000 სენს, სენდის ფასი ეხლა ვიცით რა არის, 3 და 5 უხეშად რო ვთქვათ, ანუ ვიღებთ $3500, ხო? როდესაც ამ სენდების დარიგება მოხდება, რეალურად მანდ როგორ მოიქცევა ბაზარი, ესეც გასათვალისწინებელია, გასათვალისწინებელია რამდენი მიიღებს ამ ადამიანი, მიიღებს ამ სენდ ბოქსის ალფა ფასს. ან რამდენს აქვს ნაყიდი, ვისაც ნაყიდი აქვს შეიძლება უბრალოდ გადაცვალონ, ან იყვნენ რაღაცა ენთუზიასტები, ვინც უბრალოდ აგროვებენ სენს, ხო? მაგრამ ეს მაინც გასათვალისწინებელია ჩემი აზრით, არა მარტო ტექნიკური ანალიზი, ხო? ესეთ რაღაცებსაც უნდა დაუკვირდეთ და უნდა ვნახოთ ზოგადად, აი რა შეიძლება იმთხოვდეს ეს ყველაფერი, ხო? მკაცრავად კვირიანზე არც თუ ისე ძლიერი მოძრაობა არის, ეს ერთვიანია უკაცრავად. კვირიანი ვნახოთ, კვირიანში წესით რაღაცა ნორმალური მოძრაობა შეიძლება იყოს. რაღაც ძინა ავტოგობებიც გვაქვს, მაგრამ ეხლა მაინც ყველანი ვართ დამოკიდებული ბიტკოინის მოძრაობაზე. ყველანი უყურებთ ბიტკოინს, ბიტკოინი რა შეიძლება, ბიტკოინის ციკლში რაღაც ალტკოინები ვინც იყვნენ, იმათ საკმაოდ დიდი ძალა აჩვენეს, შეიძლება ეს ყველაფერი გავდეს აი ამ მოძრაობას, არ არის გამორიცხული.
აქ სხვანაირად მოხდა ამ ზონის დასაყრდენება და ყოველთვის აი ამის განხილვას როცა აკეთებთ ბიტკოინისას ნელ-ნელა ხვდებით რომ უფრო განსხვავებული მოძრაობა იყო თავიდან გავდა ამ მოძრაობებში მე ადრე განვიხილავდი გადაცემაში მაგრამ აქ უფრო დიდი საყრდენი არის მოცულობის გასვლითაც და ისედაც შანს რამოდენიმე დაბრუნების შემდგომ ხო და რაც მთავარია ეს ალფა ფასი აქვე კიდევ ვინც თამაშობდით და ვინც შეიძლება ვერ მოვიგოთ ალფაფაში თუ ყველა ტური გაქვთ დამთავრებული მაილზე მოგივიდოდოთ შეტყობინება რომ ყველა ტურს დაამთავრებთ 31-ის ჩათვლით მაილზე მოგივიდოდოთ შეტყობინება რომ რაღაცა უფრო სპეციალური გათამაშება და სიურპრიზი გელოდება თქვენ აქვე თუ ამას დაამთავრებდით არ აქვს მნიშვნელობა ალფაფაში გაქვთ თუ არა მიიღებთ რაღაცა ჯილდოს რომელიც სხვა ალფა სეზონებზე გამოგადგებათ, ან შეიძლება უბრალოდ მარტივად დაგიმატოთ ბილეთი, ხო? აქ ჩვენ 500-დან მე 500-დან 500 შევავსე, აქ რაღაცა სენდი იყო, ცოტა დასტეიკებული და აქ სხვა მოთხოვნები იყო, რა მოთხოვნების დაკმაყოფილების შემდგომ მიიღებდით რაღაცა ბილეთებს. 31-ში მოხდება გათამაშება. ყველას გისურვებთ წარმატებას, ვინც თამაშობთ Sandbox და ზოგადად ვინც აკვირდებით ამ პროექტს და მით უმეტეს ვისაც ყველა ტური გაქვთ დახურული სამწუხაროდ ზოგიერთ პროცესორებზე, ზოგიერთ კომპიუტერებზე არ ხდება მარტივად შესვლა, მე რამოდენიმე ტურში ვერ შევძელი შესვლა და ავთოს თხოვე თავის კომპიუტერი, ხო? და რაღაცა ესეთი პრობლემები იყო, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც მოხერხებადია რაღაცა 500 ბილეთის აგროვება. არც თუ ისე რთული არის და ვინც მით უმეტეს თამაშობთ ერთ-ორ დღეში, კერდა ერთ დღეში შეგიძლიათ მოასწროთ ეს ყველაფერი. ეს ტურები ეტაპობრივად ივსებოდა და ამიტომ ხდებოდა ნელ-ნელა ამ პროგრესიის წარმართვა, ხო? ეს არის ძირითადად სენზე. ეხლა ვნახოთ ჩარტის კუთხით აქსი, რას გვიჩვენებს? უხეშად აქსი და ზოგადად აქსიმ და ტვიტერსეც ვნახოთ ეს ყველაფერი, ცალკე ხედვები ეს რა არის? ცალკე ხედვებიც გაგვაცნო თავისი როგორ წარიმართება მისი მომავალი, ვნახოთ ეს ყველაფერი ტვიტერზე. რაზე არის დამოკიდებული? აი რაღაცა კომპანიები ამბობენ რომ გადავედით რაღაცა მეორე ეტაპზე, ამათ აქვს გაწერილი ყველაფერი თუ რა ეტაპზე როგორ გადადიან თუ რაღაცა პირობები შესრულდება, შემდგომ ხდება ამათ თუ იმ ეტაპზე გადასვლა და ეს ყველაფერი გაწერილი აქვს. აქვე საბოლოოდ ყველა ნაწილის განხილვა, რაზეც ვსაუბრობდით ამ დღეებში, ანუ 6-ვე ნაწილის განხილვა, აი, აგერ დაემატა ახალი კარტები და აქ შეგიძლიათ გადართოთ კლასიკური თამაშით. ან კლასიკურს აღარ აჩვენებს. Ну, მოკლედ ეს არის ახალი კარტები და ამ ახალი კარტების ნახვა უკვე შეგიძლიათ. უკვე დაინტეგრირებულია თქვენს ინტერფეისში და ვნახოთ ჩვენი აქციები როგორ გამოიყურებიან, ხო? ანუ ეს განლაგება გვაქვს უკვე შვენიერი და როგორც ვიცით, ვინც აქტიურად თამაშობთ, ამ თამაშს პარალელურად იქნება ჩაერთვება ჩვეულებრივი თამაში, რაც იყო და აქვე იქნება ორიჯინის თამაშის გამოცდა, ორიჯინის თამაშის გამოცდის შემდგომ შეგროვდება რაღაცა ინფორმაცია, მოხდება რაღაცა კარტების დარედაქტირება. საინტერესო სახელები ქვია სხვათა შორის ჩემ აქსებს, შავლეგო, უჩა, ლელა, ნახოთ ლელა რა შევა. და საინტერესო კომბინაციები გვაქვს, ხო? ეს განახლება დღეს მოხდა პრინციპში, რაც ძალიან კარგი არის. აი 3 საათის წინ დადებულა რაღაცა ინფორმაციები და ამას შეიძლება მოყოლეს. მოკლედ თუ უფრო დეტალურად გაინტერესებთ, აქსი საიტკენ მიდის, რა არის აქსის გეგმები, ეს არტიკლი არის, სადაც ნახავთ რომ თუ ამას შევასრულებთ, შემდგომ გადავდივართ რაღაცა ამ ეტაპზე, მთლიანად დაუს პრინციპის ინტეგრაცია მოხდება აქ. და შეგიძლიათ აქსის კოინის ფლობელებს, აქსის ფლობელებს რაღაცა უპირატესობით ისარგებლოთ და პრინციპში თქვენ და ხალხის ხელში იქნება თუ როგორ წარიმართოს თამაში, რაღაცა ცალკე კომისიები ვით იქნება, ვინც
ან საზურავს რაღაცა თამაშებში რაც პარათები შეცვალონ თუ არა, რაც სხვა თამაშებში ხდება ხოლმე, უბრალოდ კულისებს მიღმა, აქ უფრო აქტიურად არის, სხვათაშორის რამოდენიმე სეზონის განმავლობაში უწყვეტად იღებდნენ თქვენ შეკითხვებს, თქვენ შესწორებებს, დაახლოებით ერთ-ერთ სეზონზე თუ არ ვცდები 100 შესწორება იყო მიღებული, რაღაცა ესე ქონდათ გამოცხადებული სასხვათაშორისოდ და მაინც მიიღეს ფასთან მიმართებაში სამწუხაროდ, ხო? კიდევ ვიმეორე, კვირაზე შეიძლება რაღაცა გქონდეს იმის ნიშანი, რომ ვითომ დაღმასვლის ტენდენცია მორჩა და სხვა ტენდენციაზე გადავდივართ. ერთ დღეზე შეიძლება ეს უკეთ ჩანდეს. უბრალოდ ეს იმას არ გამორიცხავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო, აი აქ ფაქტობრივად შეიძლება რეტესტად ჩაითვალოს და აქ რამოდენიმე წინააღმდეგობის გარღვევის შემდგომ შეიძლება ნახოთ რაღაცა დაბრუნება. აქ იმ ინდიკატორის გარშე თქვენითაც ხვდებით, რომ დიდი მოცულობები სად არის შესული და კონკრეტული ფასი ვნახოთ სად, ხო, აი ნახეთ რა ფასზე მოხდა დიდი მოცულობა აქტივის გაცვლა, ხო? ფაქტობრივად ეს იმასთან შედარებით, რა ფასზეც ვარ, აი ლოგარითმოს რო გამორთავ, უფრო მიხვდებით, უფრო თვალნათლივ დაინახავთ თუ რაზეა ხოლმე საუბარი და რატომ არის მნიშვნელოვანი ვიცოდეთ. საიდან იწყება, სხვადასხვა საიტები არის, სადაც ამის ნახვა შეგიძლიათ, უბრალოდ ჩარტებზეც კი ჩანს და ზოგადად პრესეილის ფასი, აქსიკონის პრესეილის ფასი ნორმთელი $1 იყო, მაგრამ გაცვლაშიც პრესეილის ფასს თავი რომ დავანებოთ, გაცვლაშიც სამწუხაროდ რაღაცა ესეთი მოძრაობები გვაქვს. აი ამიტომ შეიძლება რაღაცა ზონად მოვნიშნოთ საყრდენი, სადაც მეტნაკლებად მოცულობა იყო შემორჩენილი და აქ არის ყოველთვის მნიშვნელოვანი ნახოთ როგორ იქცეოდა ეს აქტივი, ხო? აი აქედან უკვე რაღაცა მოცულობებს ხედავთ სამწუხაროდ. აი აქ შეიძლება აქ მოხდა ის შესყიდვები და იმედია აქ შესყიდული ხალხიდან, ბევრი არ გასულა ბაზრიდან, აქვე სტეიკინგი გვაქვს, აქტიური სტეიკინგი გვაქვს აქციზე, ხო? აქტიური სტეიკინგი არის აქციზე, ასევე შეგვიძლია გამოვიმუშაოთ სხვადასხვა კოინები და აქვე ერთი სიახლე, ვინც ზოგადად იყენებთ აქსიკოინის სტეიკინგს და ხართ ამ ინტერფეისში, მოკლედ არის ესეთი რაღაც, რომ ტრანზაქციებია, ნებისმიერ მე ერთი აქსი დღეში გაძლევთ 3 ტრანზაქციას, მაქვს 10 აქსი, ანუ მაქვს 30 უფასო ტრანზაქცია, მაგრამ ეს ყველაფერი იცვლება, უკვე 0 ტრანზაქცია მექნება. თუ რაღაც განსაკუთრებულ აქსის მაინც არ ფლობთ, განსაკუთრებული აქსის ფლობის შემთხვევაში მაინც მიზერული არის ეს ყველაფერი და ამიტომ ვიღაცები ნელ-ნელა ხდენენ ამ კოინის შესყიდვას, რომელიც არის რონი. ეხლა ვნახოთ ამ კოინზე ინფორმაცია. უშუალოდ შეიძლება ვიყიდოთ აი აქ კატანაზე, გადავცვალოთ რონის საფულის მეშვეობით, აქ გადმოვიტანოთ აქსი ან SLP უფრო რონინის ქსელით და ძალიან დაბალ ფასად. ეხლა ვნახოთ რონკოინი და რონკოინის ფასი, ხო, ყველაზე მაქსიმალური ნიშნული ქონდა სადღაც 3.80 უხეშად, თქვათ, $3.5. კიდევ ერთხელ იყო მცდელობა აქ ასვლის და ნელ-ნელა დროებითი ძირი გამოისახა რაღაცა ფასის არეალში 1.88, 1.74, რაღაც ეს არეალია და ნელ-ნელა ვნახოთ ეს სიახლეც და ზოგადად გამოყენება როგორი მოქმედებს ამ კოინზე, ამასაც ვნახავთ. როგორ დაიტვირთება თვითონ ქსელი, ანუ ყველაფერი გადაჯაჭულია, გააჩნია რა და გვემატება, როგორც ვიცით თამაშის განახლების დროს კიდევ გვემატება რაღაცა ფუნქციები, ამ ფუნქციებსაც თუ დასჭირდება ბლოკჩეინში გატარება და თუ
თხოვენ რონ კოინის საკომისიოს, ბუნებრივია ნელ-ნელა გაიზარდება ამ კოინის გამოყენება და კოინის გამოყენების გაზრდა და მისი შესყიდვა კი ვიცით როგორ შეიძლება აისახოს ფასზე, ხო? ძირითადად აქსისთან მიმართებაში ეს არის. ახლა ვნახოთ უბრალოდ რონ კოინი სად არის. ოკექსზე ქონია, სხვათა შორის გეტიოზე ყველაფერია თითქმის კატანანზე და ჯერჯერობით არ გვაქვს კუკოინზე. ჩვენი ერთ-ერთი გადაცემა იყო, სადაც ვაანალიზებდით ამას, ხო, რომ კოინი შეიძლება შევარჩიოთ კოინი, ძალიან კარგი კოინი და დავაკვირდეთ და სინამდვილეში რაც ბაინანსეც უკვე განთავსებული იყოს, კუკოინზეც უკვე განთავსებული იყოს და რაღაც ესე ცნობილ ბირჟებზე, ხო? ახლა ამ შემთხვევაში რომ კოინს აქვს იმის პოტენციალი, რომ უფრო მაღალი ნიშნული დააფიქსიროს, არა იმიტომ რომ ეგრევე ბაინანსზე მოხდება, არამედ კუკოინზე უფრო გამარტივდება ვიღაცებისთვის ოპერირება და როდესაც ესეთ რაღაცის დაანონსება ხდება ხოლმე, მანამდე უკვე იწევს ფასი და რაღაცა ეგრევე როდესაც კუკოინზე დაიდება, რა თქმა უნდა, ეგეთი აქტივის ყიდვა არ არის სასურველი, უბრალოდ მანამდე უნდა გავეცნოთ ინფორმაციას და ჩვენი სტრატეგიის და ბიუჯეტის მიხედვით, რა თქმა უნდა, უნდა ვიმოქმედოთ, ხო? ეხლა ნახავთ შეკითხვებს. ნახავთ შეკითხვებს, ხო, სადამდე ავა ბიტკოინი? სალამიშიო, სადამდე ავა ბიტკოინი? გაიჩნია რა პერიოდზე ვსაუბრობთ? რეპლიკაციას აპრილის თვეში. გადავხედოთ ისე რიპლს. რიპლს მეც ვაკვირდებოდი აქტიურად. ნახოთ რიპლი რა ფასში არის. GMT მორკვირაში 10x-ი და სადამდე ავა და რასპერი ფეხია კონკურს თუ ხართ გაცნობილი პროექტი. GMT-ზე გუშინ იყო გადაცემაში საუბარი, რისთვის გამოიყენება ეს კოინი და რა ინტერფეისი, ამაზე ვისაუბრეთ. და ეხლა ნახოთ მოკლედ XRP-ს მოძრაობა. და არის გამონაკლის შემთხვევები, როდესაც ფაინანსზე იდება რაღაც კოინები, C98 იყო ამის მაგალითი, როდესაც რამდენიმე კვირიანი პაუზის შემდგომ ფაქტობრივად 4ჯერ კიდევ გაიზარდა იმ დასტაბილურების გარდა რაღაცა ეს კოინი, ხო? ახლა რიპლთან მიმართებაში ისტორიულადაც ნახოთ კვირის ჩარტი ვნახოთ, ხო? კვირასთან მიმართება შეიძლება უფრო კაცრები ვიყოთ. ანამ დაღმასვლასთან მიმართება შეიძლება უფრო მობიერები, ხო? აქვე პარალელურად ნახოთ ბიტკოინთან მიმართებაში, რამე სიახლე გვაქვს თუ არა რიპლი ბიტკოინის წყვილში. ეს კვირიანი პერსპექტივა, ნახოთ პოტენციურად გვაქვს თუ არა ნაპოვნი ძირი. ხო, აი ხა რაღაცა საშიში მოძრაობები შეიძლება წარიმართოს. ფაქტობრივად ეს საყრდენი არის ბევრჯერ გამოცდილი, თუმცა რატომღაც მაინც უბრუნდებით ამ საყრდენს. ამ საყრდენთან გააჩნია ფასის მოძრაობა როგორი იქნება. ჯერჯერობით კვირის ჩარტის მიხედვითაც დაღმავალი მოძრაობა გვაქვს. ფაქტობრივად ორი კვირა ბიტკოინთან მიმართებაში დაბლა ჩამოვდიოდით და არის იმის შანსი და საშუალება. ახლა ეს შეიძლება კვირაში ძართულია ხოლმე ხარების დროშის დანახვა, ეს პრინციპში ხარების დროშას არ გავს და ერთ დღეანზეც შეიძლება რაღაცა გამოკვეთილად იყოს, ხო, ჩამოვედით კიდევ ამასვლა, მაგრამ ლოკალურადაც კი რაღაცა საყრდენებს ვერ ვიჭერთ, ამიტომ არც თუ ისე კარგად გამოიყურება რიპლი, მინდა გითხრათ, თუ რაღაცა სიახლე არ გვექნება ინვესტიციების ან სასამართლოს კუთხით, გრძელვადიან პერიოდში რაღაცა იმ ნიშნულს დაუბრუნდეთ, სანამდეც ვიყავით, ჯერჯერობით ეს ესე არ ჩანს. ეს ფასზრდა კიდევ ხვდებით რითი არის განპირობებული, თუმცა აი აქ ნათლადაც აჩვენა, რომ რაღაცა წინააღმდეგობა, რომელიც საყრდენი იყო, აი ეს ამ ზონას მოვნიშნავთ, ხო?
აი ზონა არის საინტერესო ზონა. ხო, ერთხელ წინააღმდეგობა იყო ამ გარღვევის შემდგომ უფრო ღრმა შუაში რომ ნახოთ ხომ ეს ყველაფერი შეიძლება ერთ ღიანზე უკეთ გამოჩდეს. ჩამოსვლის დროს აქ იყო რაღაცა საყრდენი მოძებნილი და ისევ აქედან მოხდა ფასის ჩამორეცხვა. შეიძლება ფსიქოლოგიური ნიშნულიც იყოს, დაახლოებით დოლართან მიახლოებული რიცხვია და ეს თავის მხრივ მოქმედებს ხოლმე ბაზარზე და ადამიანების განწყობაც სხვანაირი ახლმე ყველას გვახსოვს. ადაზე რომ ყველა გაიძახთა $3, აი $3 აცდება უეჭველი, აი $3-იან ნიშნულს და $3-იან ნიშნულს მიუახლოვდა და მაგის შემდგომ ნახეთ როგორ წარიმართა ადას მოძრაობა. ო დაახლოებით ესეთი რაღაცები გვაქვს ბიტკოინზე, ბევრი იუთუბერი რომ წერს რომ აი 100,000, ა 100,000 ვერ მივიღეთ ეხლა, მაშინ 200,000 ყველოდება წინ და მსგავსი ლოგიკის წარმართვა. ხო, ყოველთვის უნდა დაუკვირდეთ მაინც რა შვება ხოლმე ბაზარი, ხო? GMTG-ის სტეფენი პროექტია გუშინ განხილავდნენ პროექტს. კი, გუშინ იყო ამ პროექტის განხილვა. შეიძლება იმ ფიუჩერს რომ ფიუჩერსი ჯობია ვაჭრობა. ფიუჩერსზე სხვათაშორის ერთი პერიოდი მე ბაიბიტზე ვაჭრობდი. ბაიბიტი უფრო მოსახერხებელი იყო ჩემთვის, რატომ არ ვიცი. მაგრამ ეხლა მაინც ბაინანსზე მაქვს ჩემი აქტივები და ბაინანსზე ვაჭრობ ხოლმე ფიუჩერსზე, ხო? ასტარს, აი ასტარს მე როგორ გადავხედა, წარმოიდგინეთ. რეზო უფასო ჯგუფში, ფასიან ჯგუფში, სიგნალების ჯგუფში, ასტარზე საუბრობს და ასტარზე რაღაცებს გავფრთხილებთ, ხო? შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ის ჯგუფში, რეზოს ჯგუფში, მოკლედ ეს ყველაფერი და იქ არის დეტალურად ზოგადად ასტარი საიდან მოვიდა, ასტარის განხილვაც ქონდა თუ არ ვთები და ტექნიკურ ასპექტებსაც განიხილავდა ასტარისას, ხო? როგორ ფიქრობთ, როდის დაიწერა რომელიმე კოინი ბიტკოინის და რომელს ვარაუდობთ თქვენ? ჩემი აზრით ბაზრის კაპიტალიზაციით აქ ფასზე არ მაქვს საუბარი, კიდევ ერთხელ ფასი სხვა რაღაცა არის და ბაზრის კაპიტალიზაცია კიდევ სხვა რაღაცა არის. ჩემი აზრით 4 წელი მინიმუმ, ანუ სანამ არ ვნახავთ რას, ჩემი პირადი აზრით, სანამ არ ვნახავთ იმას, რომ ბიტკოინის ჯილდოს განახევრებაზე აღარ არის ბაზარი დამოკიდებული, ხო? აი მაშინ და ამის კანდიდატი შეიძლება რაღაცა ეთერიუმი იყოს, თუმცა რაღაცა მაინც ვეჭობ ეთერიუმს. შესაძლებელი აქვს რამოდენიმე პირობა. ეთერიუმი არის უპირობო კანდიდატი აქ სხვა კოინებზე. ახლაც რომ გადავხედოთ და ისტორიულად ჩემი აზრით ადრეა საუბარი, თეორიულად შეიძლება ეთერიუმ აქნა ეს ბაზრის კაპიტალიზაცია უფრო მოიზიდოს. მაგრამ კიდევ ერთხელ ამაში დაუწონები მაშინ, როდესაც ეს 4-წლიანი ციკლები აღარ იმუშავებს და რაღაც გავლენა აღარ ექნება ბაზარზე ბიტკოინს. ჯერჯერობით ამის ნიშნები არ ჩანს და ჯერჯერობით ყველა ბიტკოინთან მიმართებაში უძლურია, თუ რაღაცა ძალებს არ ხედავთ ხოლმე, ან თუ რაღაცა ახალი კოინი არ არის და ინვესტიცია არ არის და ეს ორი რაღაცა გამიჩნოთ, ფასი გამიჩნოთ და ბაზრის კაპიტალიზაცია. ფასი შეიძლება რაღაცა 1 კოინს და ისეთი ფასი დაედოს იმიდან გამომდინარე, რომ მიმოცვლაში იყოს ცოტა კოინი, შეიძლება 1000 იყოს ეს კოინი და ბაზრის კაპიტალიზაცია 10-ჯერ ან 100-ჯერ ნაკლები იყოს ბიტკოინზე, მაგრამ ერთი კოინის ფასი ბიტკოინის ერთ კოინის ფასზე უფრო მაღალი იყოს, ხო? ესეთ რაღაცები არაუვიოთ. თუ გაქვთ რაიმე ფასი, მითხოთ, რას ფიქრობთ, ხო? ვეძერათ ეს ფაქტორთან, ხო? ვეთთან დაკავშირებით, ვეტი განვიხილეთ ზოგადად როგორც პროექტი. ვეტიც სამწუხაროდ ადგას იმ პროექტების გზას, რომლებიც რაღაც ამბობენ და არასრულებენ. ფასთან მიმართებას შეგვიძლია ვნახოთ და შეგვიძლია ვნახოთ ზოგადად საიდან რამდენი ხანია რაც არის ბაზარზე, არც თუ ისე ცოტა ხანი გვაქვს ეს კოინი ბაზარზე და წესით რაღაცა მოძრაობებიც უნდა ქონოდა, ხო? აი აქ ფაქტობრივად ხდებოდა დაგროვება რაღაც აქტივების და შემდგომ დიდი მოცულობით მოხდა შემოსვლა, რაღაც კაპიტალის შემოსვლა
შემდგომ აი ეს არის მნიშვნელოვანი ხოლმე. ბევრ ალტკოინს ჰქონდა დაფიქსირებული ახალი მაღალი ნიშნული სამწუხაროდ ბეთთან მიმართებაში ეს არ გვინახავს, რაც შანს აგერ და ახლა დავლოდოთ რაღაცა წინააღმდეგობების გადალახვას, თუმცა მოცულობა გამოგვიძებას ეხლა იწყებს აქ. ვეც რაც უნდა შეესრულებინა, ის იმის იმპლემენტირება სამწუხაროდ ვერ შეძლო, იმ ტექნოლოგიის მასობრივად დანერგვა, რაც შეუწყობდა ხელს მომხმარებელს, რომ რაღაცა პროდუქტზე გაიგო უფრო მარტივად ინფორმაცია, აი აქაც შანს, რომ რაღაცა აი ამ რეალში ხდებოდა უფრო დიდი ოდენობა იდუა გაყიდვები, ფაინანსის ინფორმაცია ავიღოთ. დიდად არ არის ეს პრობლემა ვეცთან მიმართებაში, მითუმეტეს ხო. აი ვეცთან მიმართებაში ეს ფასიც გვაქვს და კიდევ ერთხელ, აი აქ როგორც ბიტკოინზე, ისევე ამ კოინზე ჩანს, რომ უკვე აქ გამყიდველები არ აქტიურობენ ისე და მყიდველების შემოსვლის ხარჯი, რომლის ფარდობაც გამყიდველებთან შედარებით დიდი არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აქ ვიღაცას ვისაც აქ ეს კოინი ناقიდი შეიძლება არ გაყიდოს და უფრო დაბლა აღარ ჩამოვიდეს ფასი, ხო? ნიშნულოვანი საყრდენი, ძირითადი საყრდენი შეიძლება ეს იყოს, ან შეიძლება ეს არეალი, რაზეც გვაქვს საუბარი. მანამდე ცალსახად ჩანს, რომ რაღაცა შეიძლება აღმასვლის იმპულსი გქონდეს და კიდევ ჩამოვიდეთ დაბლა და დაველოდოთ, ხო? არ არის ახლა ისეთი ძლიერი აქტივი არ არის, რომ რაღაცა სასწაული იმედები გქონდეს კიდევ და კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ რაღაცა პირობა ვერ შეასრულეს, არ გამოუვიდათ ეს ყველაფერი იმ ძირითადა ტრენდის ხას. მიყვა და ვეღარ დაიჭირა, გაჩნია როგორ გავავლებთ ან როგორ შევხედავთ, არ აქვს მნიშვნელობა. იულისი ნამცდელობა იყო და შემდგომ დეკემბერში მოხდა ჩარეცხვა, ხო? ფაქტობრივად რაღაცა სერიოზული საყრდენები დაკარგულია და ნახოთ აქედან როგორ იქნება წამოსვლა. ისევ და ისევ ბიტკოინი და ისევ და ისევ ბიტკოინის წყალში ეს კოინი, ხო? აქციზე ისაუბრეთ უკვე, მარკეტზე განახლებები დაემატა უკვე. კი, გადაცემის თავში ვისაუბრეთ და უკვე გამოჩენილია, რაც სასიხარულოა, გუშინ არისო და დღეს ჩემთვისაც სიახლე იყო და ახლა უკვე გამოგიჩნდებათ ის კარტები თავიდან ბოლომდე, რომ როგორი შეიძლება იყოს თქვენი აქცია, რაც არც თუ ისე ცუდია, ხო? ატომი ნახეთ. ატომთან მიმართებაში ისევ და ისევ ტექნიკურად განიხილავენ ჩვენი ბიჭები. ატომი მიშკას რომ გითხოთ, ისეთი აქტივია, რომელიც ყველა ფასზე მისაღებია ხოლმე. ხო, ახლა ნახოთ ატომი, ხო? ატომთან მიმართებაში ახ რაღაცა ზონები არის გახაზული. აი ატომთან განსაკუთრებული სიტუაცია და ეს უფრო მომწონს. ახლა როგორც ბიტკოინთან მიმართებაში ფლად ისეთი სიტუაცია არ გვაქვს. არც თუ ისე ცუდად არის საქმე მოცულობების გაცვლის კუთხით, არც თუ ისე დაბალი ნიშნული არის, თუნდაც ამ ფასიდან გამომდინარე ყველანაირ კანონზომიერებებში ჯდება, თუ კიდევ რაღაც ამაზე უფრო მაღალ ნიშნულს არ მოხსნის, ალტკოინებს შეიძლება დაღმასვლა 90%-საც ცდებოდეს. თვითონ პროექტი გადასარევია, იდეალურია, მომავლის კოინი შეიძლება იყოს და ნელ-ნელა ვხედავთ, რომ აი მაინც სხვა კოინებთან, კოინებისგან განსხვავებით, ახლა დღეს რაც ვნახეთ, აქ უფრო რაღაცა სიცოცხლე შეინიშნება, ხო? ამის ტექნიკურ ანალიზს განიხილავდნენ ბიჭები, მახსოვს რეზო და მიშკა იყვნენ ერთად და ცალკე მიშკამ განიხილა, ცალკე რეზომ განიხილა, ხო? და დავაკვირდეთ, აღმავალი მშვენიერი აღმავალი მოძრაობა იყო კვირაში, მაგრამ აი რაღაცა წაბორძიკება მოხდა, გაიშნია, რას ავიღებთ ათვლისზე. ამასაც განიხილავდნენ მახსოვს, ხო? კი. Ну, მოკლედ ეს ყველაფერი განხილულია იმ გადაცემაში ატომზე, რაღაცა მომავლის გეგმა არის დადებული და მაგ გეგმას მე მგონი მიყვება. აი ხა გამახსენდა, მე მგონი რეზოს ქონდა აქ გახაზი, ხო? აი ეს მაშინ რეზოს ნახაზია გამოდის,
და აი ამ გეგმას მიყვება, ხო? ნახოთ როგორ მოიქცევა შემდგომ წინააღმდეგობებზე. ა შემდეგი კითხვა ვნახოთ. უახლოეს ორთვეში ლუკა არანიკა უახლოეს ორთვეში ბიტკოინის ფასის დაცემას კი არა შეიძლება რაღაცა სიტუაცია ისე განვითარდეს რომ აპრილი ცოტა ცუდად დაიწყოს კიდევ ერთხელ ნახოთ კიდევ ერთხელ უნდა დაუკვირდეთ რეაქციებს ჩვენ არ უნდა ვივაჭროთ ემოციურად და ამისთვის მაქსიმალურად ვცდილობთ რომ გადაცემაში და გადაცემის გარე თუნდაც ეს სიგნალებში მithumetes და მithumetes თუნდაც მიშკას სიგნალებში რაღაც იმპულსურად არ მოხდეს ჩვენ საბოლოო ჯამში ვაკვირდებით რეაქციებს და რაღაცა ისეთ დასკვნებს არ ვაკეთებთ თლიანი გუნდი რომ აი რაღაცა ეს უეჭველი ასე იზამს არა თუ ეს ესე მოხდება ამის შემდგომ შეიძლება გქონდეს ესეთი მოძრაობა ეს უფრო სწორია ეს უფრო ლოგიკურია ხო და კიდევ ერთხელ ის კითხები და ხშირად არის რომ აი bull market-ი, აი bull market-ის მოძრაობა ცალსახა bull market-ის მოძრაობა, პარაბოლური მოძრაობა, როდესაც ყოველი შემდეგომი კვირა უფრო დიდი არის ფასის ზრდით და მოცულობით, ხო? მოცულობა შეიძლება შემოვიდეს, მაგრამ აპრიორი არ არის, მაგრამ აი აქ გიჟურად ხდება ფასის მატება. ეს პერიოდი ფაქტობრივად აქ გქონდა, ხო? ისე ვიგივე მოძრაობა აქ რომ იყოს, არ ვიცი. თეორიულად თუ მოხდა ასეთი მოძრაობა, მაგრამ ეჭება რა. მაინც არ მგონია რომ რაღაცა იმ მოთამაშეებმა, რომლებიც ამდენ ხანს ელოდებოდნენ ფას, აი კიდევ აურიონ აქ. აი როგორც ხედავთ, აქ COVID-მა მაინც არია ის გზა, რომელიც უნდა ყოფილიყო და აი რანიშნულზე უხეშად დავთვალოთ, გეტყვით რანიშნულზე არის დაახლოებით აი 100,000-დან ნახოთ, ხო? 100,000-დან 80%-იან კლებაში ვჩდებით. ეს არის გასათვალისწინებელია თუ იმას ვეყრდნობით 80-85%-იან კლებას ვეყრდნობით, ხო? ერთ-ერთი თეორია ეს იყოს შეიძლება და ამიტომ შეიძლება აქ ესეთი მოძრაობა ვიყოლოთ. ეს უბრალოდ ვარაუდია, ეს არაფერს არ ნიშნავს, ამის ნიშნები ეხლა არ არსებობს, რადგან იმდენი წინააღმდეგობა და იმდენი გამოცდა აქვს წინ ბიტკოინს, რომ ამის თქმა ვინმესგან ძალიან უხერხულიც კი იქნება, ხო? თუმცა რაღაცა თეორიები არსებობს და ამ თეორიებში შეიძლება ჩაჯდეს ესათოვის მოძრაობა. მოკლედ უნდა დავაკვირდეთ ამ კვირაში რას იზამს ბიტკოინი, ასევე თვის ბოლოც მოგვიახლოვდა, ხუთშაბათს იქნება თვის ბოლო და პარასკევს უკვე ახალი თვის მოძრაობა დაიწყება და არც თუ ისე ცუდად დამთავრდება იმედია ეს თვე, ხო? ძირითადში დღევანდელი გადაცემა ეს იყო. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის გენერალური სპონსორია კრიპტალი, მარტივი, სწრაფი და უსაფრთხო. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით დროებით.